გილოცავთ ქრისტე აღდგა. დიდებული დღე ძლიერ სიკვდილზე, იმიტომ რომ სიკვდილი ცოდით შემოვიდა ქვეყანაზე და ვისაც აქვს მარადიული ცხოვრება, უფალმა მან ინება აღდგენა ჩვენი ცოდებისაგან და მოგვცა ჩვენ ძლევა სიკვდილზე და მომავალი საუკუნე ცხოვრება უფალთან ერთობაში. ეს ცხოვრება ამ ქვეყანაზე მზადება მომავლისთვის, მაგრამ ამ მზადების თვის შეწევნა, წყალობა, მადლი, მაგალითი აუცილებელი არის, რომ ჩვენ მივახციოთ ამას და ჩვენთვის აი ხსოვნა ქრისტეს აღდგომისა, მისი ძლევისა და იმ წმინდანთა მოღვაწისა, მოციქულთა, წინასწარმეტყველთა და წინადა მამათა ძალით ვით დღეს საქართველო საუკუნის მანძილზე იდგება კიდე მადლი ქრისტესი ჩვენ შორის. კიდევ გილოცავთ, ქრისტე აღდგა.